ეხავე დავრეკავ პატრულში. მიდი, აბა. სულთან ერთად გირჩევნია, ბაზარი თუ ცალკე. სულთან ერთად. ეს სად მომიყვა? ედაურა ყლეა ბოზიშვილები. ჩვენ არაფერი არ გვინდა. გვინდა ჩემ შვილს შეეშვა. იმიტომ რომ იმ ბავშვს ეგ არ გაუკეთებია. თუ არ გინდა რომ ცუდ ბიძიებთან კონდეს კონფლიქტი. აი გე? კი, შეეშვება აუცილებლად. ო, არ შეეშვება და? ეს ბავშვი უპატრონო ხო არ გონია, ბიჭო? როდ გახარ ამ ხელაკაცი და 24 საათი ენას ატარტალე. თქვენ მე ხო არ გონია ვარ თუ პატრონო? ჰა, დარეკე მიდი აბა. არსა დარეკვას არაპირებს და საერთოდ გასაგებია ყველაფერი. შევალთ სახლში თუ შეიძლება. დაგანერიულეთ ხა ბატონო. მორჩით ახლა ახსნის. სუნცულ მიდი გაიქეცი სახლში. სულ სუმადგლდე რო არ გაგიბუყნე ეს სირითავი პატარა ბავშვებს რო ერთი. არ გიჭდება. აი, აი. ავედიცა. ავედი.